ქუთაისში 100-იანის ქუჩის მოსახლეობას უხვინალექის დროს დაატბორვა აღარემუქრებასანი აღრექსელისა და საფეხმავლო ბილიკების მოწესრიგებას აქ ქუთაისის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია Georgian Stone ახორციელებს. პროექტის ღირებულება 1.485.000 ლარში ადგენს. სამუშაოების დასრულების ვადა 20 აპრილამდეა. ტრანსპორტის სავალ ნაწილზე ასფალტის საფარის დაგებაზე პასუხისმგებელი თურქული კომპანიაა, რომელიც ქალაქში წყალმომარაგების სისტემის გამართვაზე მუშაობს. Შაოების დროულად დასრულების მიზნით ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით ადგილობრივი ხელისუფლება თურქულ კომპანიასთან მოლაპარაკებას აწარმოებს. ასათიანის ქუჩის სამუშაოები წყლის სისტემის რეაბილიტაციის მიზნით 2015 წელს დაიწყო. სამუშაოების მწარმოებელი თურქული კომპანია SMK არაჯეროვნა შესრულებული სამუშაოების გამო მრავალჯერ გახდა კრიტიკის ობიექტი. კომპანია სამუშაოების გაჭიანურების მიზეზად წვიმიან ამინდებს ასახელებდა. Ასათიანის ამწუთის მდგომარეობით მიმდინარეობს სანიაღვრე სისტემის მოწესრიგება. ასათიანის ქუჩას თუ რამე აბსოლუტურად ჩიხი თუ ქუჩა კვეთავს, ყველგან დგება ცხაურები. ანუ ეს ცხაურები შეასრულებს წყლის დამჭერის ფუნქციას, მიიღებს ამ წყლებს. შემდეგ ცენტრალური მაგისტრალი არის 600-იანი მილი, ძალიან დიდი და უპრობლემოდ გაატარებს ამ წყლებს. სამუშაოებს ასრულებს კომპანია Georgian Stone. პროექტის ღირებულება შეადგენს 1.5 მილიონ.